ღვთისმსახურის ზოგადი განსაზღვრება ჩვენ მოვიპოვეთ სამეფოს შესახებ არსობრივი ცოდნის ზოგადი ანალიზისა და მასთან ღვთისმსახურის შეფარდების გზით. მაგრამ ამ განსაზღვრების არსის ბუნების განსაზღვრებისას გზავსი რამ დაუშვებელია ღვთისმსახურის ბუნება არა მარტო არაიდენტურია სხვა სამეფოთა ბუნებისა, არამედ პირიქით არსობრივად სრულიად განსხვავებულია მათგან. ღვთისმსახურის ბუნებისა და არსის განსაზღვრა შესაძლებელია მხოლოდ მის სასופველზე მაცხოვრის გამონათქვამების გამოკვლევით, სასופველის თვისება და განმასხვავებელი ნიშნების ძიებით, რომლებიც დაგვეხმარებიან გავარკვიოთ, როგორია ღვთისმსახურის ზოგადი განსაზღვრება და დადგენილი ფორმის შინაარსი. იესო ქრისტეს გადაგება იწყება სიტყვებით: მოინანიეთ, ვინაიდან მოახლოდათ სათასასופველი. მათე 4:17. ნუ მე ვახსენე პირველად ვახსენე ძლიერნი ამა ქვეყნისანი და ერთადერთ წიგშიც მაქვს ესეთი რამე ერთ წიგში რომ ფილოსოფოსნო ეძიეთ ოქნო თვითნაბატნიო და მე არ ფილოსოფოსი ამოვიყიდა ჩავსვი სიტყვა ძლიერნო ამა ქვეყნისანო ეძიეთ ოქნო თვითნაბატი ზედისა და სულის მისტიკურ წვენებში სულია ხაერი ყოველგვარი მატერიის ღმერთი კი აღდგა ცოდნისთვის ხშირ ვარსკვლავებში. თუ მათ გონიათ ესე იგი, ვისაც ხელი ურევია და გულში შესანიშნავად იცის, საიდან მოდის ეს ბოროტება და როგორ მოდის, ფარისეველნო, წიგნობარნო თვალთმაქცნო, ვაი თქვენ, რომელიც გავხართ შეთეთრებულ სამარხებს, რომლებსაც გარედან ლამაზებად მოჩანან და შიგნიდან კი სავსე არიან მკვდართაძლებითა და ყოველგვარი უწმინდურებით. მთელი თავია ეხა მე როცა მომეყო ეს ბიბლია უბრალოდ ძალიან ძლიერ ელფერს მივცემდი ამას ყველაფერს, იმიტომ ზეპირად ვერ ვიტყვი. მაგრამ ესეც არის რომ საზოგადოება ამას მიხვდება და გაიგებს, ხო, იმიტომ რომ არ არის დაფარული, რაც არ გაცხადდეს. ეს იქა. იქა და არა აქა. ეს იქა რა თქმა უნდა, რა სწორედ მაგაზია დედამიწაზე მიდის ბრძოლა ეხლა კაცო. მიდის და იპყრობს ამსა და ერთადერთი იარაღი, ღვთის იარაღი არის წმენა. შენ უნდა წმენით აღიჭურო. რატომ აქ გაქვთ ღვთის რწმენაო, ეკითხება. თავის ხალხს. აი რო ეძინა დაუშვათ და ამოვარდა ქარიშხალი, ეძინა მაცხოვარს ნავზე. ჩადგა ქარი, ნუ შერისხა ჩადგა და რატო ხართ ასე მცირედ მორწმუნენიო? ესე იგი, ფაქტორად ისე რომ ყველას გვეშინია სიკვდილის, მეც მეშინია, რა თქმა უნდა. აქ ორი აზრი არ არის, იმიტომ რომ ყველანი ცოდვილები ვართ, ასე რომ მაშინ წმინდანები ვიქნებოდით, მაგრამ აი ეს ამან ნუ დაგვამშვიდებს ეს. ნუ დაგვამშვიდებს, რომ რახან ჩვენ გვეშინია და ესეთი ისინი ყველაფერი აი როცა აღიქვა მე მაგალითად გაცილებით მეტი მომეთხოვება იოტის ოდენო ადვილე რა უნდა ეხლა ნუ სახიფათო ისიც კი რასაც ეხლა ვლაპარაკობ მე ამას ვამბობ მაგრამ ამის არ თქმა როცა იცი ხო შვებას როცა ვამბობ უკვე შვებას გძნობ იმიტომ რომ ნუ წამს და ვიცი რომ სამუდამოდ ცეცხლის ტბაში ალბათ არ ჩამაგდებენ იმიტომ რაღაც მაინც გავიკეთებ მაცხოვრის ნათქვამ სიტყვებს რომ ნუ გადაუგდებთ საკუთარ მარგალიტს ღორებს და თვალწინ ნუაუფრაელებთ საკუთარ სილამაზეს რამე თუ მოტრე შემოbrunებულებმა თვითონად თქვენც არ გადაგთელონო არა მარტო წაგართვანო ეს მარგალიტი ყოლა არ გადაგთელონო თქვენცო იცით რაშია დამარხულ არს ენაი ქართული მეორედ მოსვლისა მისისა საწამებლად რამე თუ ამ ენით აღმერთმა ამხილოს ყოველი ენანი აი ეს როგორ კაი ეს მინდა რომ ვილაპარაკოთ ეს არის რა ქართველი ერი გადარჩება გია ქავტონანა იცით თუ ხერხულია ნუ ერი გადარჩება მაშინ როცა ამ სიტყვების ასას თითოეული ჩვენგანი გავიგებთ განადგურება და ნუ მოვატყუებთ ხალხს ქავტონანა იცით რა შეიძლება კარგი ცუდი თქვა მე აი ეს ფრაზა აუცილებლად წავიდეს რა ძალიან გთხოვ კი ბატონო კი ეს ფრაზა აუცილებლად უნდა გავიდეს თუ გავა კი ბატონო რომ სიმართლე ნეტარ არიან მართალი რამე თუ მათი სასופველიც სათა ჩემი სასופველიც სათა არ არის და ვერც იქნება და არასოდეს არც ყოფილა მაგრამ ძალიან იშვიათად მინახია მე გადაცემა როცა ადამიანები აი ბოლომდე სიმართლეს ლაპარაკობდნენ ნუ მოვატყუებთ ერთმანეთს ნუ მოვატყუებთ იმიტომ რომ კიდევ ბევრი უბედურება გველის სასტმაო დიდი ამ ქვეყნიური უბედურება სიკვდილი ტრაგედია ამ დედამიწაზე ტრაგედია არის ჩვენთვის ხო რომ მიდის ეს ადამიანი მაგრამ მისთვის შეიძლება გაცილებით უკეთესია თუ პირდაპირ ხოდით ასე თქვა არ წავიდა ჯოჯოხეთში იცით რა შესაქმე აი არც ისე მინდა გამომივიდეს რომ რაღაც ძალიან ლამაზი ფრაზეოლოგია მოვიშველი მეთქი რა კარგია ახლა სიხარა აქა და ზოგი იბრძვის იქა ზოგი სისხლისღვრის ზოგი უბედურება ხდება და ყველაფერი ამასაც თავისი პასუხი აქვს ისეთ ამდენად ვინც მახვილს აიღებს ხელში მახვილი თქვენ ხო იცით რა ამაშია წმინდათა მოთმინება და რწმენაო აი ეს კარგად გამახსენდა ახლა ესე იგი არავითარ შემთხვევაში არ უნდა აიღო მახვილი ხელში და აი მაშინ გადარჩები როგორც კი მოკიდებ ხელს და გავარდება ტყვია ხო
როგორც კი მოკიდებ ამას ხელს, მაშინ ძალიან ცოტა შანსი რჩება გადარჩენის. ძალიან ცოტა. გიყვარდეთ მტერი თქვენიო. რამე თუ მარტო მოყვას ეს იყო, რო ამბობენ ამ ფრაზას აღარ მიყვებიან შემდეგ და აღარ შიფრავენ. ეხლა ეს რას ნიშნავს? მოსერჯული უფრო დაბალი ფორმა არის. უფრო მაღალი ფორმაა თვითონ ღმერთია, მაცხოვარი. მან უკვე აიყვანა მაღალი რელიგია ყოველთვის ფორმირებას განიცდიდა, ისე რომ იმ ხრივ რამდენადაც ჩვენთვის როგორ მოეწოდებინა, თორე ის პირველადი ფორმა ყოველთვის ფორმირებულია და ყოველთვის უმაღლესი სულქმნაა. აქ მოყვასის სიყვარულზე იყო ლაპარაკიო, გიყვარდეს მოყვასი შენ ვითარცა თავი შენიო და უფალი შენი ვითარცა თავი შენი ეს ყველაზე ორი დიდი მცნება, ყველაზე ორი დიდი მცნება, სპეციალურად ეკითხებიან, რომელია ყველაზე ორი დიდი მცნება მაცხოვარს და ესე პასუხობს. შემდეგ ამბობს, რომ მოსე გეუნებოდა თქვენო, გიყვარდეთ მოყვასი თქვენიო. მე კი გეუნები თქვენ გიყვარდეთ არა მარტო მოყვასი თქვენი, არამედ მტერი თქვენი, რამე თუ მარტო მოყვასი სიყვარულითო, რით განსხვავდებით მებაჟისგანო. მებაჟესთან არის, ის იმასთან არის. მოყვასი დედა ვის არ უყვარს, ძმა და ყველა, მაგრამ მტერის ცნება ქრება, როცა მტერს შეიყვარებს. ამას უნდა ჩაუკვირება უნდა ყველაფერს. ამბობენ ასეთ ფრაზეოლოგიას, ამბობენ 1000 რაღაცას, თვითონ ტელევიზორში იქა და უბრალო ხალხს, უბრალო საცოდავ ხალხზე კაციშვილი არ ფიქრობს. ეს ხო ფაქტია. ფაქტია და ის საცოდავ ხალხზე ფიქრობს. მე რატომ ზიხარო აი დავუშვათ მეძავებში, ამ გლახაკში და ქურდებში და ასე შემდეგ. მე ცოტა სხვა ფორმით ვახსენებ ამ სიტყვას. კი, ეს ბიბლიიდანაა, კი. ხო, და პასუხობს მოძღვარი, რომ მე ამათვის მოვედიო. მე ამათვის მოვედიო, რომ კარგს და მართალსო, ხო, ისე რაც დახსნილიაო. ამათვის მოვედიო. 1000 რამ, უთვალავი, უსასრულობაშია ჭეშმარიტება, უსასრულობაა ღმერთი და არა დამთავრება. დაიწყო და დამთავრდა რაღაც მოვლენა და მორჩა. დაფიქრდით. გონს მოიგეთ, შეცვალეთ თქვენი აზრები და გრძნობები, რათა შეხვიდეთ საცასაფრელში. შემდგომ ქრისტეს უფრო ადრე გადაგებებში ეს ზოგადი აზრხთვის სასწაულის შესრულების პირობებზე უფრო დეტალურად იხსნება. აქ უფალი ეფერება სულით ღატაკთ, რომელთაც თითქოს და უკვე ეკუთვნის ეციური სასუფეველი, გლოვიარად სიმართლის მაძიებელთ, თვინიერთ დევნილთ, რომელთაც უდიდესი ჯილდოელის ზეცაში. მათე 5:31, ლუკა 6:20-23. სასუფეველს შენ სამომიხსენენ ჩვენ უფალოდეს მოხვიდეს უფე ვითა შენითა ნეტარიხნე გლახაგნისულითა რამეთუ მათი არ სასუფე თუ იგინი ნუ გეშინი სემული იქნენ ნეტარიხნემ შვიდნი რამე თუ მადაიმ კვიდრან ქვეყანა ნეტარიხნენ რომელთა შიოდის და სხუროდის სიმართლისათვის რამე თუ იგინი განწყენ ნეტარიხნენ მაწყალენი რამე თუ იგინი მიდანი გულით არამე თუ მათ ღმერთი ხილონ ნეტარიხნემ შვიდობის ყოფელნი რამე თუ იგინი ძეთფთი სიმართლისათვის რამე თუ მათი არ სასუფეველიცათა ნეტარიხნენ თქვერაჟამ ხვედრიდან დაგდევნიდან რათქვან ყოველი სიტყვა ბოროტი თქვენ და მომარციცრუვი ჩემთვის იხაროდნენ და მხიარულ
არამე თუ სასყიდელი თქვენი დიდარ საათაშინა იდება მამასა და ძესა დაწმიდა სასუსა აცდამარადის და უკუნითიუ კუნისამდე ჩამოთვლილი სათნოებები ისეთებია, რომლებიც თავიანთი არსით გაუცხოებულნი არიან ეგოიზმისგან, გაყოფის პრინციპისგან, ბუნებრივად მიყავთ ადამიანები ღმერთთან და ურთიერთმეგობრობასთან და ამიტომაც წარმოადგენენ ღვთისმსახურის ფუძემდებელ ძალას. ამ უკანასკნელისთვის აუცილებელი არა ის, რომ ეკუთვნოდე ღვთის მორწმუნეთა და მის მომწოდებელთა რიცხვს, რადგან უფალი ამბობს, ვინც მეუბნება უფალო, ყველა როდი შევაცად საწვეველში, მათე 7:21, არამედ საჭიროა სიმართლე, ოღონდ არა მწიგნობრული ან ფარისევლური, მათე 5:20, არამედ იმგვარი, რომელიც არის ეციური მამის ნების აღსრულებელი, მათე 7:21.